Τι να σου τα πει, θα με κοπρεπώ. Μα και θα με πει μετά. Αγίε τη κουκούνια. Χάτε τα. Χάτε τα. Αχ, θα κάνει κάτι κουκουκόπιλα. Χάτσου αν. Αν δεν τσάβει τώρα, τη τηλή προσεδούρα επί. Χάτε τι κα. Τα μέρε ήκνευα. Τα μέρε ήκνευα, δεν τη κόζα τη τάβα τσάτε τράμε. Ράσι, ωραία. Αι, σε τι δίλεμ σου το πίσα. Αι, σε τι δίλεμ σου το πίσα. Τακ, μ' άκουσα σα οτσάρι κοκοέμπι, σα οτσάρι να τσουκάρι τα μερουμέμπι. Δεν βλέψα τσίσα τη σουνιά τη, είσαι τη. Ωχ, μέρτο, σα τα ολεπρέπει. Χω, δεν με ρε με τέτοιο ένερθα τη αβίσφατ. Τρισκρέμ, δεν έχω. Καρύτερα να σκιάξα ο τσάρι σούνι. Τζιτζι. Ωελά, κάνει τύπη του ίσω. Σλοβενία. Να χωτ. Ας αλλιώς ο κόσμος μου έχει μισθάλι σαμπούνι, χω. Σουνιάκ, αι. Είσαι τη σουνιάκ, ρούσε τζαμ. Ας, όπιλα, κομμάτ, θα βγήτχε. Κερατίνης, άκατσα τσέρι. Μάσκα κερατίνοβαια. Τα μαζότι είσαι τη σουνιάκ, μόκρατε χατσάβαιτι. Με βάσταν. Τα μέρα νελά τα κυπρούνται. Τι λάμ σου είδα πίσα, ρόγω εχάτ με κοπρέπα. Έχλα, ούντα μόβιτ, ούντα μόβιτ, ούρα τόρτι. Να ρα ρα ρα, μόιτσα. Μόιτσα. Чем сначала, что я там чему отчера? Да, мы даже чему отчерим, что это тот и его. Специалы от шевиня. Нахер. Рогор гвипас полный. Andreas, tam je pingvíní kalsák. Aj, a se, sáris, uzomor kemrieli tortíky. Dám. Petri, a se ti patadám. Petri, šoky, demovičovi. Aj. Ой, мова ты даешь, Славе. А мы с Андрю славу, да? Да, мова мне попробовать. Кай, мы будем слушать, мама. Σουσί, ρωσάκα και πόνο σουσί. Να κοίτα τα άλλα, εγώ σουσί. Κάτι που σου πω ακίτα.
უგემრი ელესი ტორტია. მინდა გიხრათ. ეხლა ჩამოვარიგებ და მეც მოვალ. მოვალ. ამას ნაცივაში შევდებ ისე. Русик, как он нам не мазлев, слава суши. А сэр, как он нам? Как он нам, то дико тортис на час не мазлев, слава суши. Да ар мог цар, ох, рад все дико пила. აი ასე მეკობრებო, ეხლა წავიღებ იქი. ხო, აი გაზს დაილეთებს უხე ხავს ხოლმე, აი ამ ზედაპირს გაზისას. როგორც ახლა თმა დავიბანე და აი ამ პოზაში იმიტომ აქვს. არ გაგიკვირდეთ. ასე. თმა დავიბანე, არ გადავიბანე. უფ. Молоді. Молоді, мікопробо. А ще на кунду разі не отреби. Рогор схедав, тетрі мопрус келія. Шавіт хелі, мітара. Мбе мікварс. Тетрі торти. თუმცა აი იდეალურია თეთრი და შავი როა ორივე, იმიტომ რომ ოჯახში როგორც წესი ყველა სხვადასხვა უყარს, ბავშვებს უყართ ძირითადად ეს ამ ტორტი ჩანთეს. ბავშვებს უყართ შავი, ბავშვებს არა, უბრალოდ თორნიკეს უყარს შავი, ანდრეს უყარს თეთრი და აი ასე. მოვიტანე ეს დღის კრემი, ჯიჯის სუნია, ფანტასტიკური. ფანტასტიკური სუნი აქვს. სლოვენია, სლოვენია, ლუბლიანა. ლუბლიანაზე და სლოვენიაზე ყოველთვის იცით რა მახსენდება? ვერონიკამ სიკვდილი გადაწყვიტა, პაულო კოელიოსი. ძალიან მაგარი ვარ კრემების ასმაში. ანუ რა შეიძლება საქმე? საერთოდ მე კოსმეტიკას არ ხმარობ ხოლმე, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ თუ იაფფასიან კოსმეტიკას იხმარ, მაგას გაცილებით მეტი ზიანის მოტანა შეუძლია ვიდრე სარგებელის. აქედან გამომდინარე, როცა ვერ ვყიდულობ ძვირფას კოსმეტიკას, სულ არ ყიდლობ იაფფასიანს. იმის გამო, რომ ადრე ვყიდულობდი ხოლმე, აი ეს ბიუჯეტური ვარიანტები რაც არის, და მე მაქვს ძალიან ისეთი სახის კანი. პრეტენზიული შეიძლება ითქვას. ხო და ანუ მაყრი და
მიცხიმიანდებოდა, ისაც ცხიმიანი მაქვს და ძალიან მიცხიმიანდებოდა. ეხა მას მეტი რაც არაფერს არ ხმარობ, არის ნორმაში. ანუ არც ძალიან არ მიცხიმიანდება, ზედმეტად, ანუ ნორმალურად თვითონ იცავს ბალანსს. ამიტომ ცუდ კოსმეტიკას მე სულ უკოსმეტიკობა ვარჩიე. და სპეციალურის არ მინანია. ბევრჯერ უკითხიათ რითი უვლის სახის კანზო და პასუხი იყო არაფრით, როგორც წესი მიიჩნევა, რომ 25 წრიდან მე კიდე უკვე 31-ის ხდები შემოდგომაზე. და 5 წრიდან აუცილებელია, რომ ადამიანმა იხმაროს კრემები და ასე შემდეგ, მაგრამ მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წყალი, როგორც დალევა, ასევე გარედან ან დასაბანად, და ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებრივი საშუალებები. მე ძალიან მიყვარს ბუნებრივი საშუალებები. სხვადასხვა ქოქოსის ზეთი, ცხიმი მაქვს, რომელიც ზაფხულში ძნება, ზამთარში კარაქილით არის. და აი ეგეთი რაღაცები მიყვარს, არომა ისინი მაქვს კიდე რამდენიმე ცალი, ციტრუსის სუნელი და ეგეთები და მაგას შეურევ ხოლმე და რაღაც ფანტასტიკურია ხოლმე. ეს კაია, რომ პატარა ვარიანტები არსებობს პრობნიკები, იმიტომ რომ ნახავ ჯერ როგორია, მოგეწონება არ მოგეწონება და მე უკვე მაგის მიხედვით გადაწყვეტ შეიძინო თუ არა. ამ დღეებში მინდა რომ წავიდა იქ, რა ქვია, საყიდლებზე და რაღაცა რამე ვიყიდო ჩემთვის, თორემ საუკუნეა უკვე არაფერი აღარ მიყიდია ტანსაცმელს რაც შეეხება. და ძალიან მინდა რამე ვიყიდო. და კიდევ აი ეს მაქს ლუტეციას სასაჩუქრე, ისი პარიში, ყოველთვის ისი პარიში დავდიოდი ხოლმე, ლუტეციაში არასდროს არ მიყიდია. ივროშესაც სტუმრობდი ადრე რაღაც დრო, მაგრამ არასდროს ლუტეციაში არაფერი არ მიყიდია. და აი ჩემი გოგონები მიბიძგებენ იქითკენ, რომ იქ ვიყიდო. და ძალიან საინტერესო და სასიხარულოა. აი ეს არის სასაჩუქრე ბარათი, 100 ლარის ოდენობით. გაცემის თარიღი არის 03/07 და მოქმედების ვადა არის გაცემიდან 2 თვე. მე ამ დღეებში წავალ, რისთვის ველოდო და დღე-დღეზე რო იქნება, მაშინ რისთვის მივიდე, როცა შემიძლია რომ უკვე რამე შევიძინო. მე სუნამომინდა და სუნამოებს მაქვს ჩემებური შეხედულება მე, ანუ რომელიც შემდგომში მდგომარეობს. მე მაქვს ძალიან მძაფრი გემოს რეცეპტორები და ასევე ყნოსვის და შეიძლება გადამოვიცარი ეგენი, არ ვიცი. და აქედან გამომდინარე, აი რომ სადმე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას მომხდარ ვარ, იმდენად უსიამოვნო არის ხოლმე ის მომენტი, რომ ადამიანს ასხია რაღაცა აი ესეთი სურნელი, ძალიან აი არ ვიცი როგორ ვუწოდო, ანუ ძალიან ისეთი, რომ იაფფასიანი სუნი აქვს, ანუ ემჩნევა რომ სუნია, იაფფასიანებიც არის კარგები, მაგრამ აი თვითონ სუნი რო აქვს რაღაცნაი, მე მირჩენია სულ არ მესხას სუნამო და ჩემი ბუნებრივი სურნელი მქონდეს, ვიდრე მესხას სუნამო და კონდეს ისეთი სუნი რომ ადამიანს თავი ატკიოს. მე ასე მირჩენია და სხვა შეიძლება ეს ძალიან გამძაფრებული დამეწყო თორნიკე და ვიყავი ორსულად და მას მე დამრჩა. არ გავუწია. არადა ამბობენო როგორც წესი რინოპლასტიკის მერე სუნები ქეითდებაო. მე აღარ დამქეითებია საერთოდ პირიქით. იმავე დღეს სახლში რომ მოვედი, კარტოფილის შეწვით მე ვიკითხე ოპერაციის დღეს. იმავე დღეს მოვედი სახლში. მე ვიკითხები ახლა ვისთან გაიკეთეო. ამაზე ცალკე ვიდეო უნდა ჩავიწერო, გავიკეთე უშესანიშნავეს ადამიანთან და სპეციალისტთან, ბატონ ატა ჯანაშიასთან, რომელსაც ძალიან კმაყოფილი და მადლიერი ვარ. ხო, ეხლა მე და თქვენ მოვიდუღოთ ყავა, გუშინ დავიწვიე ენა.
ენის წვერი. და ვიღაცამ წერს არა მე ორ ტელეფონი არ მომიტანია. რა როგორ ახლა ბავშვები ხარშავდნენ პელმეს და დედა გასინჯე მოიხარშა თუ არაო. და ესე იგი ჩავკბი ჩემ. თან ეს იმიტომ რომ აკეთება მყავდა და ესე და თურმე ეს პელმენი იყო გახსნილი. და რომ შევახომე შეიძლება წყალი რომელშიც ხარშავ დუღარე წყალი იყო შეიძლება შესული და მე ხო ეს არ ვიცოდი და ანუ ჩავკბი ჩემ და პირდაპირ დამესხა ენაზე აი ამ ნაწილას და აი არ ვიცი ძალიან გამწარდი ვისაც ხონია ეგ შემთხვევა მიხვდებით ეგ რა არის აჰა ეხლა ჩვენ შევძლებთ უკვე მომიდუღოთ ყავა და იქამდე მე ხომ არ გამეშალათ მა თუ აი ესე ფოფოდიასავით მოვადუღო ყავა იყოს კარგი ფოფოდიურად უმწერდნენ კომენტარებში რომ ვინი აიწიეთ მა მოგიხდებაო მაგრამ მე გაცილებით მომწონს გაშლილით მა. თუმცა რა თქმა უნდა, როცა მაგალითად ზღვაში ვბანაობ და მიდავარ და მისვლებს, ეს იდეალური ვარცხნილობა ახლა და ასევე როცა შხაპს ვიღებ, ესეც იდეალურია ხოლმე. მოკლედ, ჩემმა გოგოებმა შთამაგონეს რაღაცა გუშინდელი ჩვენი შეხვედრის ამ საოცარი საჩუქრების მერე და ეხლა ყავას რომ მოვადუღებ თქვენთვის თუ რა. ასე ჩემი ჭიქა სადავი ნეტავი. მე თუ არავის არ დააჭირო ექიმი და ცუდად ამას ვეძებდი. რა ცუდია, რომ არ შეგიძლიათ ხოლმე, რომ იქიდან რამე მითხრათ და მიძახოთ და გამაგებინოთ, რომ როცა ვეძებ ნინი მანდარის შემომძახოთ. ესე იგი როგორ მიხარია ვერ წარმოიდგენ. რაც არხი მაქვს, არასდროს ასეთი სისწრაფით არ მემატებოდნენ გამოუწერებით. არასდროს. ძალიან მიხარია. ეხლა რომ წავისვი სახეზე კრემი, ძალიან გრძნობ როგორ ითხოვს ტუჩებიც, რომ ტუჩებზეც წავისვა რამე. და ეხლა ყავის დალევის წინ აზრი აქვს, არ ვიცი. მოიცადეთ, მოვიტანე. დავდგავ ყავას და მოვიტანე. ესე იგი, გუშინ დავფიქრდი ამაზე, რომ ესე იგი, როგორ იყო ხოლმე იცით, რომ ყოველთვის, როცა მე მყავს ძალიან ახლობელი ადამიანები, ეს ძალიან ახლობლობა თანდათან ყალიბდება ხოლმე და როცა თანდათან ჩამოყალიბდება, მერე უკვე ამ ახლობელი ადამიანების თუნდაც სახში მოყვანა, თუნდაც სულ ფერად-ფერად ჭურჭელზე სუფრის გაშლა, არანაირ პრობლემას ჩემთვის არასდროს არ წარმოადგენდა. მაგრამ როცა გუშინ მე შევხვდი ამ საოცარ გოგონებს, რომლისგანაც, ანუ ყოველთვის როცა ადამიანს ხვდები, მითუმეტეს YouTube-დან, რომელსაც იქამდე არ ვიცნობდი და არ ვიცი როგორია, ვინ არის, ყოველთვის მაქვს ხოლმე რა თქმა უნდა კითხვის ნიშნები. და ყოველთვის ვფიქრობ ხოლმე, ვინ არის, როგორი ადამიანი. ჩუმად, აბა ჩუმად ბავშვი არ გააღვიძო. ხმა არ გავიგო მე შენი. ხმა არ გავიგო. ხო და მოდი გაიხედე თუ გინდა, მაგრამ არ იყებო. ესე იგი, ეს კაცი დადის, რა ვიცი, რამდენი წელია და რამდენი წელია უყებავს, რამის ვერ მიეჩვია. ხო და ესე იგი, რომ შევხვდი ამ გოგონებს, მაშინ ვიგრძენი ეს ძალიან დადებითი ენერგეტიკა, ძალიან სითბოს, ძალიან სიტკბო და აი წარმოიდგინეთ, აი ხო ძალიან სისულელია, მაგრამ მაშინვე იმას ფიქრობ, რომ ვაიმე, აი რომ შევიყან ადამიანს, ხო კამები არ მაქვს ერთნაირი, ერთი ფერის, რომ დავსვა. ყავის სერვისი არ მაქვს ისეთი, რომ ერთნაირ ჭიქებში დავუსხა, მაგალითად დავასხა 4 ჭიქაში ყავა, ხო? და აი ამან დამაფიქრა ძალიან, მით უმეტეს რომ ძალიან მემატება ჩემი გამომწერების ოდენობა
მიუხედავად მით უმეტეს რომ ანუ როგორც ვამბობ აქამდე არასდროს ასეთი სისწრაფით არ მომატებია და ახლა ძალიან თბილი ტკბილი ხალხი მემატება და ვისაც მე ურთიერთობა მექნება ჩემი აუდიტორიიდან რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან ჩემი სულის ნაწილი ხალხი და მე მინდა რომ აი ამ ადამიანების ვინც მენდომება რომ შემოუშვა ჩემ ცხოვრებაში შემოყვანა შემეძლოთა და მიხაროდეს და იმას არ ვიცოდე ვაიმე როგორ ფერების ჭიქებში დავსვამ ყავასკო და ეს არის ჩემი მოტივაცია ძალიან დიდი იმის რომ უნდა დავიარო და ვიყიდო ლამაზი რა ლამაზ რაღაც რაღაცები იმისთვის რომ ჩემს გულსაც გაუხარდეს და თქვენსაც და რა თქმა უნდა მაგასაც ერთად გავაკეთებთ მე და თქვენ. აბა ისე როგორ? იქიდან გამომდინარე, რომ ეს არხი არის ჩემს ცხოვრებაზე და მე საბოლოოდ მივიღე გადაწყვეტილება, რომ ჩემი ცხოვრების გარკვეულ ნაწილს თქვენ სულ გაგიზიარეთ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ერთად. აი ასე. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო იქნება მათთვისაც, ვისაც ეს ყველაფერი უკვე აქვს, კარგი გარემო, ჭურჭელი რომელიც თვალს უხარეს, ტანსაცმელი რომელიც თვითონ უნდა და ასე შემდეგ ყველაფერი, მოკლედ, რაც უკვე აქვს ადამიანს, მასაც კი სიამოვნებას მიანიჭებს, იმიტომ რომ თუ რა თქმა უნდა ჩემი ტიპაჟი მოწონს, რა თქმა უნდა ყველას ვერ მოეწონება, მაგრამ თუ ჩემი ტიპაჟი მოწონს, სიამოვნებას მიანიჭებს, იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან დიდი სიტკბოთი ვუყურებ ხოლმე, როდესაც ჩემი საყვარელი ბლოგერი რაღაცას ყიდულავს, რაღაც ახალს აკეთებს, გეგონება მეც მასთან ერთად ვაკეთებ და ანუ ისე მიყვარს ხოლმე მე რომ აი გაივლის ადამიანი ოთახში და მე ვიცის, როდის იყიდა, როდის მოიტანა, როგორ დადგა, როგორ მოქონდა, როგორ ყიდულობდა და გადაიხადა და ასე შემდეგ. ახლა მოვიტან ტუჩების ბალზამს, არ ვიცი, ყავის და ვიცი რამდენადა მისაღებია ეს ამბავი, მაგრამ მოვიტან ტუჩების ბალზამს და მოვიდა ტელეფონი და ვიღაცა წერს. აბა იმედი არ გადმოვაყავა სულ მარიამის სიტყვები მაგსენდება რომ მინდა ხოლმე დაგიძახო რომ ნინი ყავა გადმოდისო. მოდი ბალზამი ტუჩებით დავიტენიანოთ, ეს არის ბარხატნიე გუბკი. და ასეთი ძალიან მარტივი, ძალიან სასიამოვნო სუნის. არ მიყვარს ეგეთი რაღაცები. ვთვლი რომ დიდად არანაირი ეფექტი არ აქვს, მაგრამ შეიძლება ვწდები. ტუჩებისთვის დაცვა, ყვება, ტკბილი მარწყვი. რა თქმა უნდა, ნინი მარწყვი იყიდა. აი ასე. ეს რატო ვიყიდე? მქონდა ძალიან ბევრი. ნივეასი მქონდა, თქვენ იცით, ადრე ვიდეოშიც მქონდა, რომელსაც ერქვა რადევს ჩემს ჩანთაში, მაგრამ გადავყარე, იმიტომ რომ საერთოდ არ ხმარობდი და ვადა გავიდა. და იყო თითქმის სავსე თქვენ წარმოიდგინეთ და მე ეს ვიყიდე, ეს არის ძალიან იაფფასიანი, ძალიან მარტივი და მე ძალიან მიყვარს ბლოგერი ინა სუდაკოვა, სულ ვუყურებ ხოლმე და მას აქვს ხოლმე სხვადასხვანაირი ფიქს პრაისი, იყიდება ძალიან იაფფიღეს რაღაც კაპიკები და იმდენად, ანუ აი რო ამბობთ ხოლმე, რომ საყვარელ ბლოგერს რამე ნივთი აქვს, თქვენ ისო გინდებათ ხო? აი ეგ მომენტი იყო, რომ იმდენად მი
მინდოდა რომ მეც ის მეყიდა რაც მას ჰქონდა, რომელსაც ფიქს პრაისში მოვხდი ვიყიდე. და მაქვს იმედია ისევ არ გაუავადა. ეს ჩაიძინა, ამიტომ არ გავდეცხა, თორე პატარა ხმაურებს კი როცა მე მის გვერდით ამარ ეხვიცება. აი ასე. ახლა ვინ წერდა და რას წერდა? ჩემი გამომწერი წეს პატარა ბავშვი თუ მაგეწონებაო აი ესეთი რაღაცა გააკეთეო. ამას ვერ დავაყენებ იმაზე YouTube-ზე იქიდან გამომდინარე რომ ჩემი სახელი და გვარი არ ხო. ვერ დავაყენებ ამას იქიდან გამომდინარე რომ სპეციალური ის უნდა კონდეს ზომა ის ჩაოდებრივი ზომის ამაგრამ ძალიან საყვარელი კი არის აი. ესეთი ვარიანტია. ჩემი სახელი და გვარი არ თქვა, არ ვიწუ, მაგრამ მგონი არც გიწერია სახელი და გვარი. და ეს კი. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აი ასე. ეხლა ისე გონა გავაკეთო? ერთი უკმა ის მარჭამა, ერთი ის. ეს კოსმეტიკა რომ მიდევს კომოდში ისეთი სურნელია. ახლა მეტყვიან აბა ერთი კოსი ისეთი ისო აი ბატონო ისეთი სურნელია. აი მე რომ ვამბობდი ზუსტად იმ ძალიან დიდებული კოსმეტიკის კარგისული რომ მოტივაცია მომწეს ჩემმა გოგოებმა რონელნელა ჩემი თავი გავინებივრო და ვიყიდო კარგი კოსმეტიკა. ისევ როგორც სუნამო. ახლა თქვით, რომ სხვა არ ვარ. რა თქმა უნდა. ასეთ თმაში სხვა ვარ. უნდა ადამიანმა ყოველთვის იცის რა უხდება უფრო მეტად. ეს არის რაღაც кайფი. უნდა იცხოვრო ადამიანმა ისე, რომ თავი ცხოვრება იყოს ძალიან სასიამოვნო. უნდა ეცადო, რომ ყოველ დღისგან მაქსიმალურად მიიღოს სიამოვნება. არიტებო. ვინდათან ეს ისეთი ლამაზი ადგილია, არ მემეტება შესაჭმელად. ყველაზე გემდიოს, ყველაზე თოლოსთვის მოვიტოვე. ბავშვობიდან სულ ეგრე ვაკეთებდი ხოლმე. ხოდა, ხედავთ რამდენი რაღაცის мотиваცია მომცეს ჩემმა ძალიან საყვარელმა გოგოებმა. საერთოდ რა მაგარია
როცა ადამიანი გახსნილია სამყაროს მიმართ, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როცა ძალიან ჩაკეტილი ვიყავი მე. ანუ იგივე ვიდეოების გადაღება. ეგეც ხომ მაგის ნაწილია რა, გახსნილობის ნაწილია, რომ შენი ცხოვრება აჩვენოს სხვებს და თუნდაც შენი ცხოვრების რაღაც ნაწილი აჩვენოს სხვებს, მით უმეტეს რომ ძალიან ბევრი ადამიანი ერთ ადგილას ჩდება, იმ ერთ ადგილს აკეთებს და იქიდან იღებს ვიდეოებს და ძალიან ეშინია თავისი არაიდეალურობის ჩვენება. ეს დაახლოებით ისეა, როგორც აი ურთიერთობის დასაწყისში ვახობე, რომ ეს მაინც რომ ყველაფერს იდეალურ საჩვენებენ და ძალიან იდეალური ადამიანები როგორიათ ერთმანეთს და მეორე დრო გადის და გამოჩნდება ხოლმე ბევრი რამე ღუმეები. მე თავიდანვე მთელი ჩემი პლუსები და მინუსები გამოვცხადდი თქვენს წინაშე. როგორ ძვირიღის მოწვი და როგორ სასი გავიცი გავხურავ. პორპირიაო მოიძეთ. ახლა უკვე ერთ პირი. ხა. აი ასე. ა წყალი გადავივლე. თავი ხوار დამბანი. ორა გემრიელია ხმ ხო? ამე ხო თეთრი მეტად მიყვარს, მაგრამ შავიც ისეთი გემრიელია. მე ძალიან მინდა რომ მე და თქვენ ვაკეთოთ სიკეთე. და არ გავჩერდეთ. მათზეც შეგვიძლია. სიცოცხლე. გულშენ ჩემი ვიდეოს ქვეშ ერთ მოგვეგონამ დამიწერა. მე მინდაო ბავშვის ტანსაცმელი გოგოს. ოთხი თვის არისო 6 კილო. ევუსი უფრო პატარა. და უმეტესობა ტანსაცმელიაც გვაქვს. უფრო პატარასია. გვაქვს დიდისაც, მაგრამ ისინი ჯერ ანუ თქვენი ნაჩუქარი გვაქვს, ჩემი ნაყიდი არაფერი არ არის მასაკის და ჯერ არაფერი ეს კი შეუცვლია. თუ თქვენ გაქვთ ტანსაცმელი 4 თვიდან გოგონასი 6 კილოდან, რომელიც შეგიძლიათ გაიღოთ ამ პატარა საყვარელი ბავშვისთვის, ძალიან გთხოვთ კომენტარებში დაწერეთ. ასევე ძალიან გთხოვ ამ ავტორს, ანუ ავტორს ამ კომენტარისას, რომ მომწეროს პირადი შეტყობინება მესენჯერში იმისთვის, რომ ვიცოდე ვინ არის და თუ მაგალითად გამოვა რომ შევაგროვებთ რამე ტანსაცმელს შენი გოგონასთვის, რომ შევძლოთ გადმოცემა. ამიტომ თუ უყურებ ამ ვიდეოს, გამომეხმაურე ძალიან ხშირად, როცა კომენტარებს ვნახულობ, თალხელშია ვამიჭირავს ხოლმე და მე რო ვერ პასუხობ უცებ, მეკარგება ხოლმე. სკრინის გადაღებასაც კი ვერ ვახერხებ ხოლმე ცალი ხელით და მოძებნი კიდევ ამ კომენტარს და იქაც დავუწერ ამ ადამიანს. თუ მაგალითად თქვენ იცით რომელი ვიდეოს ქვეშ დამიწერა, ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში მითხარით რომელი ვიდეოს ქვეშ აქვს, და მე ყველა ვარიანტში მოძებნი, მაგრამ მაინც. ხო, და მინდა რომ დავეხმაროთ, მინდა რომ ნელ-ნელა
ეს გავაკეთოთ, რომ ჩვენ დედები დავეხმაროთ ერთმანეთს ის ნივთები, რაც აღარ გჭირდება, აუცილებლად მივცეთ იმ ბავშვებს, ვისაც ეს ჭირდება. მე ყველა ვარიანტში ამას ვაპირებ, რომ თუნდაც არავინ არ გამოჩნდეს მსურველი, მე თვითონაც გავაკეთო. ეს ბავშვი უბრალოდ ევიტაზე ცოტათი დიდია, წონითაც და ასაკითაც, მაგრამ ვისაც, ანუ რომ გაიზრდება ევიტა შედარებით და დარჩება ეს ასაც, მე ვისაც მოერგება და ვისაც ენდომება, რა თქმა უნდა, მე აუცილებლად ყოველთვის მივცე, იმიტომ რომ იმხელა საჩუქარია თვითონ სამყაროსგან ჩემთვის ევა, იმხელა საჩუქარია თქვენგან ამხელა თანადგომა, რომელსაც მე არ მოველოდი, რომ შეუძლებელი ადამიანმა ეს მიიღო, ეს ნახო და დარჩეთ ზუნწი და გამოიკერო შენ ყველაფერი და მარტო შენთვის გინდო, ეს შეუძლებელია. უნდა გავუზიაროთ ადამიანებს ჩვენი ყველაფერი, რაც შეგვიძლია. იქნება ეს მორალური მხარდაჭერა, იქნება ეს მატერიალური მხარდაჭერა, იქნება ეს უბრალოდ ღიმილი, იმიტომ რომ ზოგჯერ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ღიმილი. და გუშინ სანამ ჩემი გოგონები მოვიდოდნენ, მე მწერდა ერთი სასწაული, საოცარი გოგონა ინსტაგრამზე. ეხლა უნდა წაგიკითხოთ რა მომწერა. იმედი მაქვს, არ გეწყინება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, არ გეწყინება, იმიტომ რომ მინდა, რომ ეს ბევრმა ადამიანმა გაიგოს, რომ შენნაირი ადამიანები არსებობენ და საერთოდ მე მინდა, რომ ვიყო სიკეთის მიმყოლი, სიკეთის გამშუქებელი და სიკეთის დამნახავი და არა სიბინძურის. ამიტომ მე თვალს ხუჭავ, თვალს ვარიდებ იმას, რაც ბინძურია, ვშლი, ვანადგურებ, არ ვაძლევ უფლებას, რომ ჩემს არხზე გამრავლდეს ეს ყველაფერი და ანუ სხვაგან სადაც უნდათ, რაც უნდათ ის გააკეთონ, მაგრამ ჩემ არხზე ამის ადგილი არ იქნება და მინდა, რომ ჩემს არხზე იყოთ მხოლოდ თქვენ ადამიანები, ვისაც სიკეთით გაქვთ გული სავსე. გამარჯობა ნინი. YouTube-ზე ნახეთ თქვენი ვიდეო. სამწუხაროდ ადამიანების უმეტესობა მხოლოდ გარეკანს აკვირდება და არა შინაარსს. ძალიან რთულ პირობებშიც მიცხოვრია და ჟანგისგან ნახევრად შეჭმულ გასქურაზეც მომიმზადებია საჭმელი. მატერიალური პირობების გაუმჯობესება ყველასთვის შესაძლებელია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული ადამიანის სულიერი და პიროვნული გაუმჯობესება. ამიტომ სანამ საკუთარი სული გვაფიქრებს, სანერვიულოც არაფერია. აი ეს რო წავიკითხე, წამომივიდა ცრემლები და ამ ჩემს ლამაზ გოგონებთან რო წავედი, კითხულობდი შენს მონაწერეს და აი ვტიროდი, ვტიროდი და ნამტირალები გავედი, იმიტომ რომ ეს არის, მე არასდროს არ მცხენია ცრემლის, მე ვთვლი, რომ მხოლოდ ძლიერ ადამიანს აქვს უნარი მისცეს საკუთარ თავს უფლება, რომ იტიროს და როცა მე ბედნიერებისგან ვტირი, ჩემთვის ეს არის ხოლმე უკიდეგანო ბედნიერება, რომელსაც უკვე ვეღარ გაზომავ. ან თუ ცრემლი ჩაერთო საქმეში, იქ უკვე ვсё, მე ესე მიმაჩნია. ახლა მართლაც ერთ ლარს გირიცხავ, მეტი არ მაქვს ანგარიშზე, რადგან კარანტინის შემდეგ არ მუშაობ. თუმცა კიდევ ჩაგირიცხავ და ჩემი ოჯახი და მეგობრებიც დაგეხმარებიან. მინდა, რომ თქვენ და თქვენი პატარები საუკეთესო პირობებში ცხოვრობდეთ და იმდენი შეგიგროვდეთ, რომ მთლიანად სამზარეულოს განახლება შეძლოთ. უფალი თქვენსკენ. აი ჩემი ახლანდელი ანგარიში, ლარი და 17 თეთრი ქონდა ანგარიშზე. გამომიგზავნა სკრინი და მე სახლში ეს ამბავი მოუყევი ყველას, ვთხოვე მთელი გულით, რომ არ ჩაერიცხა, რომ მე ჩემთვის აი ეს სიტყვები მისი, აი ეს რასაც ის გრძნობს და ფიქრობს, ამას ვერ იტყვით, ყალბი ხარ, ეს შეუძლებელია, ესეთი სიტყვები გულში არ მოგივა, რომ ჩემთვის ეს არის მთავარი, რომ აი მატერიალურს უკვე არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როცა ადამიანის გულში აი ეს აქ, როცა ასეთი ადამიანია, როცა ასეთი ადამიანი მიცნობს, როცა მე მაქ ბედნიერება, რაც ადამიანს წერდე, ძალიან შევეხვეწე, რომ არ ჩაერიცხა და ყველას ვაჩვენე ოჯახში და ყველას ვუთხარი, რომ ხალხო, შეიძლება ვიღაცას აქ მილიონები,
და იმ მილიონებიდან მოგცეს 100,000 ხოდა ამ ბევრია. შეიძლება 10,000 იგიც ბევრია. 100 ლარი ძალიან ბევრია. ა მაგრამ როცა ვიღაცა სულ ლარი და 17 თეთრია განგარიშა და იმ ლარს შენ გირიცხავს, ის ყველაფერს გაძლევს იმ მომენტში თვითონ აქ და ეს საოცრება. და რო ვიუთხარი არა არამეთქი მომწერა, არა ჩემო კარგო, ახლა კიდევ დავამატებ ამ ანგარიშს, ჩემი ძალი მომწემს თანხას და დაგირიცხავთ. მეც ორი პატარა ძმიშვილი მყავს. სულიად შემთხვევით ნახეთ თქვენი ვიდეო და ძალიან ახლოს მოხვედით ჩემს გულთან. ჩვენ ადამიანები ერთმანეთისთვის ნებისმიერ მატერიაზე მეტი ვართ. სამწუხაროდ ბევრს ეს არ ესმის, ამიტომ დაიგნორეთ ყველანაირი ნეგატივი. წარმოიდგინეთ. და მე მაბედნიერებთ თქვენ. მე ყოველთვის ვამბობ, მე ვიყავი ბავშვი, რომელსაც დედა არ ყავდა. 3 წლის ისე დაკარგა დედა, რომ არც კი იცნობდა. მე ვიყავი ბავშვი, რომელიც მამამ მიატოვა. მე ვიყავი ბავშვი, რომელსაც ეუბნებოდნენ, რომ სიყვარული არ არსებობს, თოვლის ბაბუ არ არსებობს, რომ ყველაფერი წყვილია. და მე ვარ ის ადამიანი, ვისაც არას დროს არ შეეროდა იმის, რომ სიკეთე და სიყვარული არ არსებობს. ვინც ყოველთვის ირჩევდა იმას, რომ დაენახა სიკეთე და დაენახა თუნდაც ხარაფერი არ ქონოდა, დაენახა ის, რომ რა ლამაზია ლურჯი ზეცა და აი ახლა დადგა ჩემს ცხოვრებაში ის ეტაპი, როცა აი ამ ყველაფერს აქვს თავისი ნაყოფი და მე მინდა, რომ თქვენ ეს გასწავლოთ. მე მინდა, რომ თქვენ ეს გაგიზიაროთ, გადმოგცეთ, რომ დაინახეთ კარგი. დაინახეთ კარგი და იყავით მადლიერები. როცა ადამიანს აქვს დანახვის უნარი, როცა ადამიანს აქვს მადლიერების უნარი, შეიძლება მაშინვე მის ცხოვრებაში არ შემოვიდეს ის, ვისთვისაც შეიძლება იყოს მადლიერი, ასე ვთქვათ, ვისთვისაც ის თulis, მაგრამ იყავ მადლიერი იმისთვის, რომ დღეს გაქვს საჭმელი, თუნდაც ეს პური იყოს. იყავ მადლიერი იმისთვის, რომ დღეს გაქვს თავზე სახლი, გინდათ ეს ნაქირავები იყოს, იმიტომ ამ ქირის გადახდის საშუალება. იყავი მადლიერი ბოლოს და ბოლოს იმის, რომ ხარ. როგორი მდგომარეობაში წარმე იყო, რომ ხარ. იმიტომ სიცოცხლე ბედნიერება. მე ჩემი თავისთვის, როცა ძალიან მიჭირდა, როცა მიდოდა დამხობილიყავი და მეტია, რატო ყველა ბავშვს ყავს დედა, ყველას. რატო ვარ მე მაინდამაინც დაუძახებ, არას დროს არ გაგაგონებს და რატომ? და მინდოდა ხოლმე დამხობილიყავი და მეტია. მაგრამ მე მოდიოდა ისო შენ გაქვს ეს მზიანი ცა თავზე, შენ ყავს ადამიანები, ვის გამო შენ არ მოხდი ბავშვთა სახლში. აი ასეთი მშობლები ყავდა დედა შენს, ხო? ვისაც ასე უყარხარ, მე ვიცოდი, ბაბუა ჩემ მეუბნებოდა. სანადირო თოფი ჰქონდა, მონადირეთა კავშირის დირექტორი იყო. დიდი სანადირო თოფი ჰქონდა და მეუბნებოდა, შენ თუ ვინმე გაწლებს, მოდი და მითხარი. მოდი და მითხარი. და მე ვიცოდი, რომ ჩემს გამო ნებისმიერ რამეზე წავიდოდა, ნებისმიერ და მე ზურგს უკან ყავდა papa, რომისნაირი mama ხალს არ ყავს. და ცუდი რო იყო, სახში შედიოდნენ, ხალხს უთოთი აუთავდნენ, ბაბუა ჩემი რო იწვა, გვერდზე აი ეს სანადირო თოფი დატენილი ქონდა აყუდებული და მე არაფრის არ მეშინოდა. და მე ვიცოდი, მე ძალიან მეშინდა, ყოველ დღე მეშინოდა იმისი, რომ მათ დავკარგავდი, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ჩემი მშობლებივით, მაგრამ იყვნენ ასაკოვნები და მე მეშინოდა, ძალიან მეშინოდა, რომ მათ დავკარგავდი. და ძალიან ადრეულ ასაკშიც დავკარგე. მაგრამ მე ყოველთვის მამზადებდა ჩემი ბებია ამისთვის. მე უნდა ჩვენო ერთ დღეს მოვკლედ, შენ უნდა გადაგვაბიჭო და წახვიდე. იცი რატო? იმიტომ რომ ჩვენ სიცოცხლეს აზრი აქვს იმისთვის, რომ შენ ხარ. და ჩვენს მერეც აზრი ექნება იმას, რომ შენ იყო, რომ შენ უნდა იყო. და მე ამას მასწავლინე. და მე ეს შევძელი. სადაც არ უნდა წავიდე, ეს ყველაფერი ჩემშია. ის ადამიანები ჩემშია. მე მივხვდი იმას, რომ სიკვდილი სიყვარულს ვერ კლავს, თუ ეს ნამდვილია, იმიტომ რომ ეს ჩემი გამოცდილებიდან ვიცი. მე არ გავიჩერებ ჩემს გვერდზე ადამიანს, რომელსაც ბოლომდე არ ვუყვარდა, რომელსაც მე არ მიყვარს ბოლომდე. მე არ ვუღალატებ სიცოცხლის ფასად ის იმას, ვინც ნამდვილია, რატო? იმიტომ რომ მე ძალიან ადრეულ ასაკში ვისწავლე ფასი
სინამდვილის, სიყვარულის, სიყალბის, ღალატის, სიკვდილის, ყველაფრის. და მე მინდა, რომ ჩვენ ქვეყანაში გაიზარდოს თაობა გოგონების, რომლებსაც არ შეეშინდება, რომ მასზე ვიღაცა იძალადებს, რომ ვიღაცა იეჭვიანებს და მოკლავს, რომ ვიღაცა პატიოსნებას აპკით გაუზომავს, რომ ვიღაცა მის სილამაზეს ვერ დაინახავს მარტო იმიტომ, რომ ჭარბი წონა, რაც გინდათ, არ გინდათ ჩემო საყვარლებო ადამიანები, ვისაც თქვენ არ უყვარხართ. თავი არც შენი აპკია და არც განსაზღვრავს ეს შენს პატიოსნებას არანაირად, საერთოდ არანაირად, იმიტომ პატიოსნება სულშია და არა ხორცში. ვინც შენს სადმე წონაში ვერ დაინახავს შენს სილამაზეს, ვინც საერთოდ შენ სილამაზეს ვერ დაინახავს, ვინც ვერ შეგიყოთ, არ გინდა ასეთი ადამიანი. ჩვენ ქალებს თვითონ უნდა გვიყვარდეს ჩვენი თავი უზომოდ და ჩვენ რა გვეყვარება ჩვენი თავი. ჩვენ შვილებსაც ამას ვასწავლით. ჩვენი შვილი ბიჭი არასდროს არ მოკლავს ქალს, როცა გაიზრდება ოჯახში, სადაც დედა ძვირფასია, სადაც დედას თავის თავი უყვარს, სადაც დედა თავის ვაჟკაცს ასწავლის, როგორ უნდა მოექცე ნამდვილ ქალს. და ყველა ქალი ნამდვილია, ყველა. მიუხედავად იმისა, რამდენ მოკლე შორტი აცვია. მიუხედავად იმისა, როგორ მოიზა, შენ არა გაკუფლება, რომ ამ სიცოცხლე წაართვა. ჩვენ გავზდით ქალიშვილებს, რომლებიც არ მოითმენენ სულ დამოკიდებულებას. ჩვენ დავეხმარებით დედებს, რომლებსაც ეშინიათ თავისი დესპოტი, არა ადამიანი ქმრების. იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ აქ უკვე არც კაცს არ ნიშნობა, არც ქალს არ, როცა ადამიანი არის, არა ადამიანი, როცა ჩაგრავს, როცა ცემს თავის სულს, როცა ხელს აწევს, როცა ფსიქოლოგიურად ძალდობს, ეს უკვე ცხოველია და არ არის ადამიანი. მე ასე ვთვლი. და არც ერთმა ქალმა არ უნდა მოითმინოს აი ამ ადამიანის გვერდზე ყოფნა, მარტო იმიტომ რომ თავზე ჭერი აღარ ექნებაო ამის შიშით. არა, იმიტომ რომ ჩვენი შვილები გაიზრდებიან მახინჯის სულით. იმიტომ რომ ჩვენი შვილები, გოგოები მსხვერპლად გაიზრდებიან და ბიჭები მოძალადეთ. ამას არ უნდა ვახურებინათ. დიახ, უნდა გვქონდეს ძალა. და ჩემნაირმა ქალებმა, თქვენნაირმა ქალებმა, ვინც ფეხზე დგას, ვისაც ბევრი გამოუვლია, ვისაც ბევრჯერ დაუჩოქია და ბევრჯერ ამდგარა, ჩემნაირმა ქალებმა უნდა მივაწოდოთ ხელი აი ასეთ ქალებს, ვისაც ასე უჭირს. და მე მინდა, რომ ჩვენ ყველამ ერთად გავაკეთოთ, არა ფემინიზმის, არამედ ადამიანობის სახელით, არა რაღაცის გაპროტესტებით, არამედ უდიდესი სიამოვნებით. ანუ უდიდესი სიამოვნებით უნდა მივიღოთ ჩვენ, ჩვენი სიძლიერე და ჩვენი სისუსტე. შეიძლება ჩვენ ფიზიკურად ვართ სუსტი, მაგრამ ფსიქოლოგიურად ვართ ძალიან ძლიერი. ჩვენ შეგვიძლია ამ ქვეყნად სიცოცხლის მოყვანა, ჩვენ შეგვიძლია ამ ქვეყნიდან სიცოცხლის გაცილება. ჩვენ საოცრები ვართ გოგოებო, ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია. ძალიან მიყვარხართ და მინდა, რომ ჩვენი მომავალი თაობები სწორად გაიზარდონ და ეს ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენზე. შეიძლება ჩვენ თვითონაც არაფერი უსწავლებიათ, მაგრამ ვინც თავისი გამოცდილებით ისწავლა, ეს მას შეუძლია ეს გადასცა სხვებსაც. აი ბუსიმაც გაიღვიძა და მეძახის. საინტერესოა, ახლა რომ ვიპოვე რეკლამები, საიდან უნდა მივუთითო, როგორ აისახება ეს ჩემზე? ამას ერთ ფეში გავიგებ. ჩვენ ამ ქვეყნად მოვედით იმისთვის, რომ დავთკბეთ ცხოვრებით და არა იმისთვის, რომ ვიტანჯოთ
ყოველთვის გააცნობიერე ეს, რომ ყველაზე საშინელი რამე, ამაზე საშინელი მე ხო არ არსებობს. ჩემს ახლობელს, ძალიან ახლობელს მოუკრეს შვილი. ძალიან ახალგაზრდა. ეს იყო მრავალი წლისი. და ეს ქალი ამბობდა. 19 წლის იყო ის ბიჭი, თუ 21-ის. 19-ის იყო, ან 20-ის, უბრალოდ აღარ მახსოვს. და ეს ქალი ამბობდა. ბევრჯერ ისე გამწარებულ ვარ, რომ მიფიქრიაო, რომ ნეტავო. აი ეს ტკივილი არ განმეცადა. მაგრამ მე მიფიქრიაო, რომ ეს ტკივილი არ განმეცადა, ის საოცარი ბედნიერი წლები, რაც ერთად ქონდა, არ გვექნებოდაო. და მე ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ აი ეს ბედნიერი წლები ქონდაო. და მე მაშინ ვიყავი მეშვიდე კლასში, ამას რომ ისმენი. სისხლი გამეყინა ძარღვებში, აი დაწერენ ხომ წიგნებში, აი მდგომარეობა ვიგრძენი. სისხლი გამეყინა ძარღვებში, როცა დედა გლოვიან დედისგან ეკავიკე. ყოველთვის ცხოვრებაში აქცენტი გავაკეთოთ იმ კარგზე, რაც იყო. ეგ მგონი შამპუნები მომიტანეს გოგოებმა. მე მგონი ეგ ის შამპუნია, ჩემ მდგომარეობაში მყოფ დედას რო გამოადგა, უცებ რო ვერიბან და მშრალ შამპუნებს რო ეძახიან. მოვალე ხადე, წავიდეთ ახლა ჩვენი ბარგი ბარხანით. ამას ჩავდებ. ასე არის. უი, ვერ ჩავდებ, ისეთი ამბავი ყოფილა. მოიცვა. წავა ბავშვთან. გავეცხავ, ნუ გეშინიათ, მაგაზე არ იღებლოთ. თავარი ჩვენ რომ ერთმანეთთან შეგვიძლია საუბარი ეგ არის. თავარი ევა, თავარი ჩვენ ვართ და ჭურჭელს გავეცხავ, ისე არ დავრჩები. პატარა ის სატარი. ჩემი პატარა. სად არის პატარა სკამი, რომელზეც ვდებ ხოლმე ამას? პლასტმასის. იმასე დაგსვათ დიდ სკამზე. დიდ სკამზე დაგსვათ. აი ესე. დედა! მახვალ დედა ჩემთან. უკვე ჩანს. რაც უნდა პატარა იყოს ბავშვი, უკვე ძალიან მალე ჩანს მისი ხასიათი. მომიყვარე. დღეს გაიგვიძა დილას და მუცელი ტკიოდა. ხედა? გაიგვიძა მუცელი ტკივა და ტირის თან თვალები აქ დახუჭული ჯერ კიდევ. მოდი ჩემი სიხარული, მოდი ჩემი ბაჭია, მოდი ჩემი ბაჭია, მოდი დედას ბაჭია. ხედა? ეს თვალები აქ ჯერ კიდევ დახუჭული და ტირის. ხა და? ხა. იყო საგინდა. არ მიატყო. ხა და ის რაღაც ტირის და მე დაველაპარაკე. დავეუბნები. რა დედა მოდი შემომხედა. თან ესეთი სახე ტკივა მუცელი და თან დამინახა მე და უცებ გაებადრა სახე და გამიცინა. მიუხედავად იმისა, რომ პატარა მუცელი ტკიოდა, დედას მაინც გაუცინა. როგორ მიხარია, რომ მზიანი გოგო იქნება ესეც? როგორ მიხარია, ხო დედა? ან მზიანი გოგო იქნები, დედა? ხო. ჩემი გოჭი, ჩემი გოჭონია, ვის ურებ, დედა? ვის ურებ? ეს მისია რაღაც. დედოსი, ვის ურებ? დედა. კი. დედოსი. დედოსი. ჩი. დედასი. მე. ой, მასლა იქ რო გავწევრიანდი. ბავშთა ყובה რომ არის ჯგუფი. იმისმა ერთ-ერთმა ადმინმა მომწერა. როგორ გამიხარდა ვერ წარმოიდგენთ. გიყურებო და
გამიხარდაო ჩვენ ჯგუფში გაწევრიანდიო. გაწევრიან, იმიტომ რომ ეხლა ჯერება პატარაა და 6 თვემდე არაფრის დამატებას საერთოდ არ ვაპირებ. ღმერთმა ქნას შორზე მქონდეს და მაქვს და ვფიქრობ რომ მექნება კიდეც 6 თვემდე მშვენივრად. 6 თვიდან ნელ-ნელა დავუმატებ რაღაცებს და მინდა რომ აქედანვე გავიხსენო რაღაც რაღაცები. თორნიკეს და ამზიანეს ესეთი არანორმალური გადარეული ვიყავი ყველაფერს 100 წინასწარ და ძალიან ბევრ რამეს ისე ვაკეთებ. მაგრამ დრო რო გადის მე რა ვიწყდება ადამიანს და მინდა რომ ეს ყველაფერი გავიხსენო და ძალიან ბევრი სასარგებლო ინფორმაცია არის რაც შემიძლია რომ იქიდან მივიღო და ამიტომ ვფიქრობ რომ ძალიან კარგი იქნება ჩემთვის. ხედავთა ახ რა გარ მაგიხდება წელი თვა დედა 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 აუ აი როგორ ისასწავლის სუნი აქვს აი ხო ვერცი წარმოიდგენთ უნდა ვკითხო, ეს არის მე როგორც ხვდები. რუსულად არაწერია. მე როგორც ხვდები, ეს არის მშრალ შამპუს რო დახიან, ანუ პირდაპირ შეისხავ, ხელით გაიწორ, გამოისწორებ და თმა გავს დაბანილს. მე როგორც ხვდები, ეს არის. და კიდე აი ამას აქვს კამელეო. სასწაული სურნელი აქვს, აი პროსტა სასწაული სურნელი აქვს. კერატინიანი ნიღაბი არის მისო. ეს წაღაც წავისი თოღონ დღამისა. ველედას, არა, ვიშის, ეს არის ვიშის. ასაკის შემაჩერებელი. 25 წილად. აუ, რა სურნელი აქვს ხალხო, რომ იცოდეს ამ ყველაფერს. აი არ ვიცი. რა საყვარელი. ძალიან მაგარი აზრია, შეხეთეშორის ეს პატარა პრობნიკების ქონა, იმიტომ რომ ნახავ, მოგეწონება, არ მოგეწონება, მოუხდება შენი კანი ტიპს, თმის ტიპს და ამ შემდეგ თუ არა და მე მაგის მიხედვით უკვე გააკეთებ არჩევანს, ხო დედა? ხო? და ჩვენ კიდე გვაქვს აქ ძალიან მაგარი რამე, რომელიც ამ გუშინ არ დამაცადა და თქვენთვის მეჩვენებიან და ეხლა თავიცი დამოიცდის თუ არა. აი ეს, ნახეთ და ნახეთ სამახსოვრო ღიურიო, დათუნია ხატია და ხედა? დათუნია და სათამაშო ყავს ამ დათუნიას. სამახსოვრო ღიური. მინდა რომ ეს დაგათვალიერებინოთ როგორია. დაბადებიდან 6 წლამდე. შინაარსი. ესე იგი ნახეთ რეებია. შეხვედრა მშობლებთან. ჩემი დაბადება, გენეოლოგიის ხე, ჩემი სახელი, ანუ სახელი როდის დამარქვა, ვინ დამარქვა, რას ნიშნავს, ზოდიაქოს ნიშანი, შინ მოსვლა, ჩემი ბანაობის დრო, ანუ პირველ ბანაობაზეა საუბარი, ძილის დრო, ჩემი პირველი კიჭუნები, ჩემი თმა, რომელიც ემუძის დაბადებისთანავე ქონდა, ესე სველი და გაჯუნჯგლილი რო დამაჭვინეს ზედ, თმა უკვე ქონდა, ხო დედა? მე ესე იგი პირველი ნაბიჯები, ლაპარაკი, საჭმელი და სასმელი, ფეხის ანაბეჭდი, ხელის ანაბეჭდი, წონა სიმაღლე, ჯანმრთელობა, ოჯახი და მეგობრები, ანუ ვინ ნახა პირველი და ასე შემდეგ, ვინ მინახულა სამშობიალოში და ესეთები, პირველი თამაშები, საყვარელი სათამაშოები, პირველი წელი, პირველი მნიშვნელოვანი მოვლენები, პირველი არდადეგები, პირველი დაბადების დღე, შობის დღე სასწაული, ჩემი სურათების გალერეა, როდის ვცადე პირველად ხატვა და გადმოხატვა, საბავშვო ბაღი, სხვა დაბადების დღეები, პირველი 5 წელი, პირველად სკოლაში, ჯერჯერობით გემშვიდობებითო. აი ესეთი დიდებული დღიურია და მინდა რომ ამის განხილვა ცალკე გავაკეთოთ. 15 ლარი გიქვს და რა ვიცი, ფიქრობ თუ გინდათ ამის შეძენა, კარგი იქნება რომ იცოდეთ შიგ რას ელოდოთ და რა იქნება. ამიტომ ვაპირებ რომ გადავიღო ამის განხილვა. დედიკოებო, დაწერეთ აბა თქვენი ბაიები თმებით დაიბადნენ თუ თმების გარეშე. ჩემი სამივე ბავშვი თმებით დაიბადა, საკმაოდ გრძელი თმებით.
ზოგ ბავშვს 8-9 თვის ასაკში არ აქვს იმ სიგზეთმები რამხელაც ევას და როცა დაიბანს ხოლმე მე საერთოდ აი ეს აბურჯგნული აქვს ხოლმე. ვაი, ეხა დამაცემინებს. სიტოსხლე, მადლობა. აი ასე თი ვიდეო გქონდა დღეს. მოდი 2 წუთსაც თუ მოიცი და 1 საათი გამოვაო, მაგრამ არ გვინდა ჩვენ ძალით მოცდა, ხო ევა? როგორც არის ბუნებრივად ისე იყოს. აი ასე, ძალიან მიყვარხართ თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქე, ასე დამიჭირეთ მხარი, თუ ჯერ არ გამოგიწერიათ არხი გამოიწერეთ, იმიტომ რომ ძალიან ველოდები 20000 და თუ თქვენთვის არ წარმოადგენს სირთულეს, please უყურეთ რეკლამებს გამოტოების გარეშე და ნახოთ რა შედეგი მოყვება ამას. ძალიან მინდა რომ ძალიან გამიხარდეს და მქონდეს აქედან სათანადო შემოსავალი, ანუ რა სიამოვნებასაც ვიღებ, რა თქმა უნდა, იმდენი ვერ მექნება, მაგრამ მაგისი მეათედი რო იყოს, ეგეც კარგია. აი ასე, აბა, დროებით პაკა-პაკა, ხო დედა? აი, მე ხო შევჭო, ხო წავალ, მე ნაზი ალერსი არის, მე ვიცი, დაჩუნჩხნა, დაჩუნჩხნა. აი, ხო შევჭო.